ადამიანს გონება, რომ იცნოს სად არის კეთილი და სად არის ბოროტი. ჩვენი ხალხი მადლობა უფალს უკვე გრძნობს და ხედავს, არჩევს, სად არის კეთილი და სად არის ბოროტი. ამიტომ ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ლოცვა. გავაძლიეროთ ლოცვა, რომ დაცული იყოს საქართველო ხილული და უხილავი მტრებისაგან. ამიტომ გეძლევათ თქვენ ყველას ლოცვა-კურთხევა, ვთქვათ, ღვთისმშობლის ლოცვა მოწყალე.